კისრის მალთაშუა დისკის ხელოვნური დისკით ჩანაცვლება არის დისკექტომიისა და მალების ფიქსაციის ჩარევის ალტერნატივა, რომელიც გამოიყენება კისრის მალთაშუა დისკების დაზიანების მკურნალობისას. ეს ოპერაცია შემუშავებული იქნა კისრის მალების მოძრაობის შესანარჩუნებლად და მომიჯნავე დისკებზე დატვირთვის შესამცირებლად. კისრის ხელოვნური დისკით ჩანაცვლება, რომელიც ასევე ცნობილია როგორც დისკის ტოტალური ართროპლასტიკა, არის ქირურგიული მკურნალობის ფართოდ მიღებული ტექნიკა კისრის დისკების დაავადებისა და თიაქრების დროს. კისრის მალთაშუა დისკები ფუნქციონირებენ მალებს შორის როგორც ამორტიზატორები ან ბალიშები. კისრის მალთაშუა დისკი შეიძლება იყოს გაცვეთილი და დაზიანებული მისი ასაკობრივი დეგენერაციის ან ტრავმის შედეგად, როგორიცაა კისრის შოლტისებრი ტრავმა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს. მალთაშუა დისკის ნაწილის ცდომა მის ნორმალურ პოზიციიდან იწვევს მის თიაქარს ან პროტრუზიას, რომელიც შემდეგ აწვება ზურგის ტვინს ან ნერვულ ფესვებს. ამან შეიძლება გამოიწვიოს დისკომფორტი, დაბუჟების შეგრძნება და ტკივილი კისერში და ხელებში. მკურნალობის გარეშე ამობურცულმა დისკმა შეიძლება გამოიწვიოს ოსტეოფიტების წარმოქმნა და ამით კიდევ უფრო მეტად დააწვეს ზურგის ტვინს ან ნეიվել ფესვს, რაც იწვევს უფრო მეტ ტკივილს. გარდა ამისა, თიაქრის მიერ ზურგის ტვინზე ზეწოლამ შეიძლება გამოიწვიოს ისეთი ნევროლოგიური სიმპტომები, როგორიცაა ტკივილი, დაბუჟება ან სისუსტე, რომელიც გადაეცემა კისრიდან ერთ ან ორივე ზედა კიდურებში. კისრის მალთაშუა დისკის ხელოვნური დისკით ჩანაცვლება არის შესანიშნავი ალტერნატივა ხერხემლის ფიქსაციასთან შედარებით. ის გამოიყენება მტკივნეული ოსტეოფიტების და დისკის თიაქარის მასალის მოსაშორებლად, რომლებიც აწვებიან ზურგის ტვინს. ხელოვნური დისკის ჩანაცვლების ოპერაციის დროს დაზიანებულ დისკის ნაცვლად ყენდება იმპლანტი, რომელიც ჩამოგავს ჯანსაღ სახსარს და ინარჩუნებს მოძრაობას ორ მალებს შორის შერწყმის ოპერაციის ნაცვლად. ლითონის იმპლანტი დამზადებულია ორი მეტალის ფირფიტისაგან, რომლებიც ეკვრება მალების სხეულებს. ცენტრალურ ნაწილში იმპლანტი შეიცავს სამედიცინო კლასის პლასტიკურ ბირთვს, რომელიც იძლევა მოძრაობის საშუალებას.